დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოზ თეოდორე გიგნაძეს დაგლოცეთ, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. როგორც გიორგი მაღნიშნა, დღეს ჩვენ საუბრობთ წმინდა წერილის კითხვის მნიშვნელობაზე და ზოგადად წმინდა წერილის მნიშვნელობაზე. მოგესალმებით, მამაო. ჩვენ საუბარი დაიწყოთ წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვების გახსენებით, იგი ბრძანებს, რომ რაც ფიზიკური საზრდელია ჩვენთვის ძალების შესანარჩუნებლად, იგივეა წმინდა წერილის კითხვა სულისთვის. როგორ უნდა ვიკითხოთ, ასე ვთქვათ, სახარება და რამდენად მოვალენი ვართ ჩვენ ამისი ქრისტიანები, რომ ხშირად ვიკითხოთ სახარება და გააზრებულად ვიკითხოთ სახარება? ფალი შეგვეწია, როდესაც წმინდა წერილის კითხვაზე საუბრობენ სამწუხაროდ და ითქვას, რომ ძალიან ხშირად არასწორად ესმით, თქვათ, თუმ წმინდა წერილის მნიშვნელობა და მისი კითხვაც არასწორად მოიაზრება. ანუ როცა წმინდა იოანე ოქროპირი საზრდელს ადარებს, აქ წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვებიდანაც ჩანს, რომ აქ საუბარი არ არის უბრალოდ რაღაც ცოდნის მიღებაზე და ინტელექტუალურ შემეცნებაზე, არამედ სასიცოცხლო ენერგიაზეა საუბარი. სასიცოცხლო ენერგიაზე, ანუ მადლზეა, ანუ ღვთაებრივ ენერგიაზეა, მადლზეა საუბარი, რომელიც ჭირდება ჩვენს არსებობას, ჩვენ სიცოცხლეს, არახოლო პურითა ცხონდების კაცი, არამედ ყოველთა სიტყვითა, რომელიც გამოვალს პირისაგან ღვთის. ანუ ღვთის სიტყვა თავისთავად არის ის მაცოცხლებელი ენერგია, რითაც მთელი სამყარო არსებობს და განსაკუთრებულად ადამიანი, როგორც ქმნილების გვირგვინი. ანუ წმინდა წერილი, კიდევ ვიმეორებ, არ არის რაღაც ინფორმაციის წყარო და ეს ამის გაგება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ის ინფორმაციის საუკუნეში ცხოვრობთ და ყველგან რაღაც ინფორმაციას ვიღებთ, ვიგებთ, გვესმის და გონია, რომ წმინდა წერილიც ეს არის. ამიტომ ესე დამოკიდებულება იწვევს ესეთ რამეს, როცა ადამიანს ეკითხები, კითხულობ წმინდა წერილს. კი, მამაო, წაკითხული მაქვს, წაკითხული მაქვს, ანუ იქაც წერია, მე უკვე გავიაზე და ესე ვიცი. ეს მიდგომა არასწორია. და ჩვენ ალბათ უნდა საჭირო იქნება ორი-ორი სიტყვით შევეხოთ, თავად წმინდა წერილი რას წარმოადგენს. არის ეს რაღაც ინფორმაციის უბრალოდ, რომელიც მენტალურად უნდა გადავამუშავოთ, თქვათ, ინფორმაციის წყარო, თუ გაცილებით ღრმა არის? საერთოდ წმენა საიდან გამომდინარეა? იქიდან, რომ არის ღმერთი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ადამიანები მისი შექმნილნი ვართ და ადამიანს აქვს შინაგანი მოთხოვნილება ღმერთი ეძებოს. რელიგია არ არის იქ, სადაც არ არის ადამიანის სუბიექტური რელიგიური გამოცდილება, სადაც მხოლოდ მშრალი ცოდნა, მშრალი დოგმატები, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა დოგმატი თავისთავად როცა მშრალია, უკვე ის აღარ ასრულებს თავის დანიშნულებას და აღარც არის დოგმატი, მაგრამ დაუშვათ ესე. იქ არ არის რელიგია. რელიგია, კიდევ ვიმეორებ, არის მხოლოდ იქ, სადაც არის ობიექტურად არსებული რეალობა ღმერთი თავის გამოცხადებით და ადამიანის სუბიექტური გამოცდილება. ადამიანი მუდამ ეძებს ღმერთს ქვეცნობიერად და რა თქმა უნდა ჯობია ცნობიერადაც იყოს ეს და ეს ძიება ღვთისა სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება ვლინდებოდეს. შეეხება იმას, რომ თქვათ, როგორ ხდება ეს კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის, ეს ძალიან ძალიან ღრმა თემაა, მაგრამ აი მოკლედ რომ შეიძლება ითქვას, რა შეიძლება ითქვას, ღმერთი არის, ღმერთი მოდის ადამიანად, იგი არსებს ეკლესიას. ეკლესია რას ნიშნავს? ეკლესია, ანუ არა უბრალოდ ადამიანთა ერთობას, არამედ ერთობა ადამიანებისა და პლუს ღმერთი სულიწმინდა გარდამოდის და ეკლესია ხდება, ანუ ადამიანთა ერთობა ხდება ქრისტეს მისტიური სხეული, ანუ უმჭიდროესი კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის. და აი ეკლესია, რომელიც უკვე ღვთის მისტიური, ქრისტეს მისტიური სხეულია და სულიწმინდის საუფლოა, უკვე ის თავის მისტიურობას ავლენს გარკვეულ ფორმებში. ეს ფორმები შეიძლება იწოდებოდეს საღვთო გარდამოცემად. როდესაც აი სულიწმინდა რო გარდამოდის მოციქულებზე, იქიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე კიდევ ვიმეორებ, სხვადასხვა ფორმებში ავლენს აი მადლმოსილებას, ადამიანის ღმერთთან ერთობას, კავშირს, ასაც რაც ვთქვათ, არის რელიგია კიდევაც. ერთ-ერთი ფორმა ამ გარდამოცემისა და თითოეული ეს ფორმა გარდამოცემისა სრულად ატარებს თავის სისავსეს, ერთ-ერთი ფორმა ამ გარდამოცემისა არის ოდა წმინდა წერილი. ანუ წმინდა წერილი არის სხვა ფორმების, მაგალითად ლიტურგიკული პრაქტიკა, ასევე, ხო? ასევე აგრეთვე საეკლესიო კრებები, რომელიც სულიწმინდის ორგანოა, შეიძლება ასე თქვა, სულიწმინდა მეტყოლებს, სოფლიო საეკლესიო კრებებს გულისხმობ, ხო, რომელიც დოგმატებს განგვიმარტავს, ანუ საღვთო ბრძანებებს განგვიმარტავს, ღვთისაგან მოცემულ ცოდნას განგვიმარტავს. ასევე წმინდა მამათა ღვთისმსახურების ნაწერები. ხედავთ, რამდენი
რამდენი ფორმა შეიძლება ქონდეს იმ გარდამოცემას, ანუ ღვთისაგან მოცემულ ცოდნას, მადლის მიერ კავშირს ჩვენსა, თითოეული თაობის ადამიანისა, ვთქვათ, ოციქულებთან და აქედან გამომდინარე სული წმინდასთან და ღმერთთან. ერთ-ერთი ფორმა არის წმინდა წერილი. Dar adgani gia kidebi meoreb, ertati forma nishnavsas, igi sulsi savses ataravs. Chon arsheleba tvkat ro ik ragas natseli tsodnisa, natseli liturgiku praktikashia, natseli tvkat tsminda mamata natselebshi da natseli saeklesio tvkat esegi krebebis adganilebshia da natseli kidan ura viqot nat sulisi savsia. Svasakitkhia tu davsot sakitkhis e qela saqirova chventvis, imetoro titouli madgani ragas tavisebuli nuansit migvaakhlebs gmert. Რაც შეეხება წმინდა წერილს, ესე იგი ჩვენ ვთქვითო წმინდა წერილი არის არაუბრალოდ ცოდნის რაღაც ინფორმაციის წყარო, არამედ გარდამოცემის გარდამოცემა, რომელიც სულს ისავსეს ატარებს, ცოდნისა, ღვთაებრივი ცოდნისა, და ცოდნა ნიშნავს ურთიერთობას, ანუ ღმერთის ცოდნა ღმერთთან ურთიერთობასაც მოიაზრებს. ამიტომ აქედან გამომდინარე უკვე მე წმინდა წერილს ხელს უკიდებ, მე უნდა ვიცოდე, რომ მასში შეიძლება ასე ითქვას სულიწმინდის მადლის სუნთქავს. თვითონ აი ეს კოდექსი წმინდა წერილისა, რომელიც ახალი აღთქმის წიგნებისაგან შედგება, მოდი ასე ვთქვათ, ამჟამად ახალ აღთქმაზე ვსაუბრობთ, ოთხი მახარებელი და საქმემოციქულთა მოციქულთა წერილები და ბოლოს გამოცხადებით თავდება, ხო? თვითონ ეს კოდექსი ძალიან უცნაურად არის შექმნილი. მე ეკლესიის ისტორიას თავლო გადავავლოთ. თვითონ აი როგორ, რატომ ეს წიგნები და არა სხვა წიგნები? რის მიხედვით არის შერჩეული ეს წიგ, ვთქვათ, ავტორები? ჩვენ გადახვიდოთ, დავინახოთ, აუცილებელი არ არის 12 მოციქულის წევრი ყოფილიყავი, რომ შენი წერილი შესულიყო წმინდა წერილში. 12 მოციქულის სახელით სხვა სახარებებიც არსებობს, მაგრამ ისინი არ შესულა. გარდა ამისა, ერთი ნიუანსია კიდე, მაშინ ერთად მეცნიერება განვითარებული ესე არ იყო. ანუ მეცნიერული დამუშავება ტექსტების არ არსებობდა. თანახეთ რა ხდება ბიზანტიის, ესე იგი მაშინდელი რომის იმპერია, უფრო სწორედ რომის იმპერიის თვალუსტანელი სივრცეები, მაშინდელი ცივილური სამყაროსი. ქრისტიანობა არ არის სახელმწიფო რელიგია, კომუნიკაციები ძალიან დაბალ დონეზია, ანუ სადღაც შეიძლება ერთი ეპისკოპოსი, სადღაც რომელიღაც კუთხეში ბიზანტიის, რომის იმპერიისა ადამიანი დაიბადოს, გაქრისტიანდეს, ეპისკოპოსი გახდეს, ისე გარდაიცვალოს, რომ იქ გვერდზე რა ხდება, თქვათ, იმას არ იცნობდეს, ხო? აი ამ ხელა სივრცეში, ასეთი დევნის პირობებში და კომუნიკაციის არქონის პირობებში, თითოეულ კუთხეში პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, აი, როდესაც ეს კოდექსი დგებოდა და რომელიმე წმინდა მამა ამბობდა, რომ აი ეს წიგნები არის წმინდა წერილი და არა სხვა წიგნები, ამას შინაგანი რაღაც რელიგიური ინტუიციით ახერხებდა და ისე რომ კიდევ ვიმეორებ, ერთად მეცნიერული მეცნიერება ამ მხრივ არ იყო განვითარებული, ამბობს ხდება საოცრება. ამ კუთხეში, სხვაგანაც, ნებისმიერ კუთხეში წმინდა მამები რომ დებდნენ და მაშინდელი საეკლესიო მოღვაწენი რომ დებდნენ წიგნებს, რომ აი ეს არის წმინდა წერილი და არა სხვა, ეს ყველაფერი იყო იდენტური. იდენტური, ანუ ერთმანეთს ემთხოვოდა. ამას ვერაფრით ვერ ახსნი, ხა მე თუ რამდენად გასაგებად ვქვი ეს ყველაფერი, ვერაფრით ვერ ახსნი და დღევანდელი ენათ მეცნიერები, რომლებიც საფუძვლიანად იკვლევენ წმინდა წერილს, აღმოაჩენ დღევანდელი მეცნიერები აბსოლუტურად ეთანხმებიან, რომ დიახაც აი ეს და არა სხვა არის სწორედ მოციქულთა ნაწერები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე ესეც მეტყოლებს იმას, რომ სულიწმინდა როგორ სულიწმინდის მიერ როგორ ხდება აი ამ ყველაფრის შენახვა, გადარჩენა და ჩვენამდე მოტანა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აი, როდესაც თქვა ამ საკითხებზე ვსაუბრობ, აქ ერთი რამ წარმოჩინდება კიდე, რომ წმინდა წერილი როგორც გარდამოცემა არის ნაყოფი ეკლესიისა, ანუ ეკლესიის მადლმოსილების ნაყოფია. კიდე ვიმეორებ, ეს იმას ნიშნავს, რომ როცა მე ხელთ მეყრია, ამით მთელი 2000 წლოვანი გამოცდილება, სულიერი გამოცდილება, 2000 წლოვანი გამოცდილება და ეკლესიისა და სიცოცხლე ეკლესიისა, რომელიც სულიწმინდის მიერ არის ხელთ მიფყრია. აქედან გამომდინარე, უნდა გავიაზრო რა საუნჯემაგ და რა შეიძლება მე მისგან მივიღო და რა შეიძლება ჩემში ჩაიღვაროს, თუ მე მას სწორედ შევხედე. დიახ. ერთი არის მამაო, აცნობიერებდე მნიშვნელობას წმინდა წერილის, აცნობიერებდე თუ რა საუნჯეა ეს, წაიკითხო წმინდა წერილი, მაგრამ მეორეა სწორად გაიგო. ანუ ძალიან ხშირად ხდება არასწორი ინტერპრეტაცია წმინდა წერილის. აი როგორ უნდა ვიკითხოთ წმინდა წერილი? ეს უნდა მოხდეს მოძღვრის ლოცვა-კურთხევით, საჭირო ამ დროს მოვიშველიოთ, თქვა წმინდა მამათა განმარტებანი, თუ აი როგორ უნდა მოვიქცეთ? უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, დამახინჯება. ადამიანის ესეთი არსება, რომ ყველაფერს ამახინჯებს. ადამიანმა 60 დაკარგა. ადამიანის თავისუფლების ხარისხის ესე დიდია, რომ ყველაფერს დამახინჯება შეუძლია თავისი არასწორი არჩევანით. 60 დაკარგა. წმინდა წერილს ახლა კითხულობენ სექტანტებს და სადაც წერია, რომ ესე იგი ქრისტე ღმერთია, პირდაპირ წერია, ხო?
ქრისტე ღმერთია, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ქრისტე ღმერთი არ არის. ანუ ადამიანს ყველაფრის დამახინჯება შეუძლია. თვითონაც ეს ახალ წმინდა წერილზე, როცა ჩვენ აი ამ კუთხით განვიხილავთ წმინდა წერილს, რასაც ეხლა ვსაუბრობთ, ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ მექანიკურად, მხოლოდ ინტელექტუალური მიდგომით, წმინდა წერილის გაგება არის აბსოლუტურად შეუძლებელი. შეიძლება განმარტებას წაიკითხო. შეიძლება მოძღვარმაც ან სხვა გამოცდილ ადამიანმა რაღაც რჩევა მოქცეს. Მაგრამ ეს ჯერ კიდევ აუცილებელიც არის, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, ჩვენ 21 საუკუნეში ვარ და არ არის საინტერესო, აი მე-4 საუკუნეში მაგალითად ადამიანი წმინდა მამა ან კიდევ უფრო იქით, ხო, რომელიც ძალიან ახლოს არის მოციქულთა ეპოქასთან და აგრეთვე რეგიონალურათაც იქ ცხოვრობს იმ ადგილებში, ქრონოლოგიურათაც, კულტურითაც ძალიან ახლოს არის მოციქულებთან და იმ პერიოდთან, ხო? რა ის უფრო კარგად და ცხოვრების წესითაც აღარაფერს აღარ ლაპარაკობ პასკეტური ცხოვრებით და თალი ცხოვრებას ღმერთს უძღვნიან, ის უფრო უკეთ არ გაიგებს იქ რა წერია, ვიდრე მე ხა წარმოვიდგინე ესე ხავა ისე იგი თანამედროვე კომფორტი ტელევიზორს ჩართავ და ერთი დღე ტელევიზორის ყურება საკმარისია რომ ისეთი სიბიძურე დააგროვ რასაც ადამიანი მაშ თალი ცხოვრება ვერ დააგროვებ და თქვენ ტელევიზიას არ ვეხები რა თქმა უნდა ანუ დღევანდელი ადამიანს და პრეტენზია არ აქვს ადამიანს, რომ იცი რა მე ესე მესმის. ბიჭო, შედავოცილო, შე რა გესმის? შე წარმოიდგინე, რა გიფყრია ხელ და როგორ შეიძლება შენი გონებით განსაზღვრო იქ რა არის? რა თქმა უნდა, წმინდა მამათა განმარტებები, რა თქმა უნდა ავტორიტეტი, რა თქმა უნდა გამოცდილი ადამიანი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. კიდე ვიმეორებ, რაც არ უნდა გამოცდილმა ადამიანმა აღიხსნას. როგორი წმინდა მამათა განმარტებებიც არ უნდა წაიკითხო, ეს არის გამოცდილი საკმარისი წმინდა წერილის გასაგებად. აბა რა არის საჭირო? ის რასაც ახლა ვსაუბრობთ, რადგან წმინდა წერილი არის ნაყოფი ეკლესიისა. რადგან სულიწმინდის მადლი, რომელიც ეკლესიაში გიებს, მან გამოიღო ნაყოფად წმინდა წერილი, ამიტომ შენ თავად უნდა იყო ეკლესიის ორგანული ნაწილი, რომ ისე იგივე სული იყოს შენში, რას სულმაც შექმნა წმინდა წერილი, რომ შენ იგივე სულით, რა სულით თაც წმინდა წერილია შექმნილი, იგივე სულით გაიგო წმინდა წერილი. ეს დაახლოებით ისეთ რას გავს. აი თქვათ, რომ გაიგო რუსთაველი, რომ გაიგო დოსტოევსკი, თქვათ სიტყვაზე, რომ გაიგო ილია, ცოტათი მაინც ხო უნდა გავდეს შენი სული ამ დიდი წერილების სულს. აბა ეხლა როგორ გაიგებ ისე, ხო? რადგან სული წმინდის ნაყოფია, ამიტომ შენშიც უნდა იყოს სული ქრისტესი, რომ შენ შეძლო წმინდა წერილის გაგება. ესე იგი იმისათვის, რომ წმინდა წერილი გაგებული იქნას ჩვენს მიერ, უნდა ორგანულ ერთობაში ვიყოთ, თავად უნდა ვიყოთ ეკლესიის საკურებასთან მჭიდრო კავშირის გარეშე. რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, ან უნდა იყო ეკლესიის ცოცხალი უჯრედი. სხვანაირად მისი გაგება არის შეუძლებელი. თუმცა ალბათ უნდა იყოს ორგანული წმინდა წერილი. შენთვის შე რო გადაშლი, აი უნდა აღფრთოვანდე, რომ ეს შენია. ანუ მასში არის ის, რაც შენშია, ანუ ღმერთია მასშიც და შენშიც. ალბათ მაინც არის მომავალო წმინდა წერილში ადგილები ისეთი, რომელიც ძალიან ძნელია ადამიანური ინტელექტისთვის, რომ ბოლომდე გაიგოს და ჩაწვდეს. ისე ამაღლებულობის, ასე ვთქვათ, გათვალისწინებით, ხო? ახლა ამის მაგალითს თვითონ წმინდა წერილი იძლევა, მოციქულები იძლევიან ამის მაგალითს. მაგალითად, როდესაც უფალით ცნობილი ყველა მისის ეს ადგილი, როცა წმინდა ზიარებას ესაუბრება და მოციქულები ვერ იგებენ და მოწაფეებმა, ზოგმა მოწაფემ დატოვა კიდევაც მაცხოვარი და მოციქულები შეშფოთებულები მინდა უფალო ეს რა სასწაული კაცო, შენი სისხლი და ხორცი უნდა შეჭამონ. ებრაელებს ეუნები, ებრაელები, რომელიც ცხოველების სისხლს არ ჭამენ და შენ ამბობ ჩემი სისხლი და ხორცი ვერ გაიგეს და დაკტოვეს. და უფალი საოცარ პასუხს იძლევა. უფალი კი არ განუმარტავს პეტრეს მოციქულებს, რას ნიშნავს ჩემი ხორცსა და სისხლის ჭამაო, არამედ თქვენ ხომ არ წახვალთო. ამით რას მიგვანიშნებს? არის საკითხები წმინდა წერილში, რომელიც ადამიანური ინტელექტისათვის და ლოგიკისათვის აბსოლუტურად გაუგებარია. ანუ ეს არის მოძღვრება, რომელიც ჩემი გონება ვერ წდება, რომელიც ძალიან ტრანსცენდენტულია, შეიძლება ასე ითქვას ჩემში, მაგრამ იმისათვის, რომ მე ეს მივიღო, საჭიროა კიდევ ვიმეორებ, არა უბრალოდ ინტელექტუალური წდომა, არამედ გულისმიერი დამოკიდებულება, ინტუიციური წდომა, გულისმიერი დამოკიდებულება, ერთგულება. აი პეტრე მოციქული ესე ამბობს, რომ უფალო საწავალთ, რადგან შენთან მარადი საწავალთ, როცა შენთან მარადიული სიცოცხლეა. აი ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს თუ დაგვავიწყდა, ხო, და მარტო გონებით ვეცადეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ არაფერი არ გამოგვიგულ. ერთია, რომ შეიძლება არ გვესმოდეს მამა თეოდორე, მაგრამ აი
როგორ არის თქვა ეკლესიურად მიჩნეული და სწორი გამართლებულია თუ არა თქვა მაინც ყველა შემთხვევაში იკითხოს ადამიანმა წმინდა წერილი და რაღაცა ერთბაშად არ გაგეხსნება ბუნებრივია ეს ყველაფერი მაგრამ აი პერიოდულად თუ კი შენ რაც წერამ თქვი ზუსტად ხარ ღვთისმსახურებასთან მჭიდრო კავშირში და ეს ნელ-ნელა ნათდება რაღაცა შინაგანი ხედვა და შინაგანი თვალი და ნელ-ნელა იგებ რაღაცეებს თუ სჯობს რომ რაღაცნაირად აი მოზომილად და კულტურა გქონდეს კითხვის დროს სახარების კითხვის კულტურა რა თქმა უნდა აუცილებელია მაგრამ წაუკითხველობა არ შეიძლება საქმე რაშია აი სახარების კითხვა ლოცვის კითხვა საბითად არის ადამიანი ამბობს რომ ეკითხები ადამიანს ლოცულობ კი ვკითხულობ თილასაღამოს ლოცვებს ჩვენ მეუბნებით რომ თუ შენ კითხულობ ეს ნიშნავს რომ შენ არ ლოცულობ ასევე წმინდა წერილში წმინდა წერილთან ურთიერთობა თუ გაგდას თუ ფიქრობ რომ კითხულობ ეს საკმარისი არ არის არსებობს დისციპლინარული მხარე მაგალითად ერთი თავი სამოციქულოდან თქვათ ერთი თავი თქვათ ახალი ერთი თავი სახარებიდან ეს დისციპლინა რომელიც მე მასწავლის მასთან ურთიერთობას ყოველდღიურს და ასე შემდეგ მაგრამ ეს არ არის საკმარისი მე უნდა დავიწყო ჩაღრმავება ისე როგორც ლოცვის ტექსტში თათოთ ლოცვა როგორ არის არც ერთი სიტყვა გააზრებისა და განცდის გარეშე მე როც სიტყვა ვერ გავიაზრე ხო არ უნდა გადავიდე შემდეგ სიტყვაზე ეს ადვილი არ არის არსა არ უნდა გქონდეს ეს აქედან აქამდე წავიკითხო არა მე დრო მაქვს თქვა 9:30 საათი და 9:30 საათში შეიძლება დასაწყის ლოცვებს კი ლოცვებსაც ვერ გავწდე პირობითად ამბობა თავარი არის გააზრები და განცდით ასევე წმინდა წერილში უნდა ჩაუღმავდე და პირველი რასაც უნდა ეცადო მე წმინდა წერილი მაძლევს საშუალებას რომ ჩემი რელიგიური ცხოვრების მიზანი რა არის? ცოცხალი ქრისტე ხო? მასთან ურთიერთობა. ქრისტოცენტრულია ეს ყველაფერი და მე ქრისტე უნდა გავიცნო. იმიტომ რომ წმინდა წერილი არის არა ინფორმაციის მოწოდება, არა სწავლება, რომ აი ესე უნდა იცხოვრო, არამედ უპირველეს ყოვლისა წმინდა წერილი გამაცნობს ქრისტეს, რომელიც არის ეკლესიაში. ეკლესიიდან არ წასულა ქრისტე, ის როგორც ღმერთი ჩვენთან არის, მე მარადის თქვენთანა ვარ, ვიდრე სამყაროს აღსასრულამდე და წმინდა წერილი როგორც გარდამოცემანო სული წმინდის ნაყოფი, მაძლევს საშუალებას, რომ ცოცხალ ქრისტესთან ვისწავლო ურთიერთობა და მაცნობს მას. მე უნდა მიემსგავსო მაცხოვარს, მე უნდა მქონდეს მასთან ურთიერთობა და აბა როგორია უფალი? აბა ვინ არის იგი? და მე მაძლევს ურთიერთობას გავიცნო, განვიცადო და მას მისკენ აბეჯი გადავდგა. აი ამის საშუალებას მაძლევს წმინდა წერილი. კიდევ ვიმეორებ, არაინდენად ცოდნას ვიღებ. ეს მეორე ხარისხოვანია. არამედ ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობის, ადამიანთან მოსულ ღმერთთან ურთიერთობის შესაძლებლობა წმინდა წერილთან ურთიერთობა, არაუბრალოდ კითხვა. ამიტომ სიღრმისეულად, საკუთარ თავში და წმინდა წერილის სიტყვებში ჩაღრმავებით, ჩაფიქრებით, განჯით, დინჯად უნდა უღმავდებოდე და მე გეტყვი საოცრება ხდება როცა ადამიანის აი ესეთი მიდგომა აქვს წმინდა წერილთან რომ ქრისტესთან ერთობა ქონდეს და ის გაიცნოს წმინდა წერილი არის თბილი თბება მე არ გულისხმობ მის ტემპერატურას აი ბავშვი ჩავიკარი გულში ხო სითბო ჩამეყარა გულში სითბო რომელი 36 და 6 რომელიც ბავშვს აქვს არა სხვა სითბოზია საუბარი წმინდა წერილი არის თბილი თბილი წიგნია და სითბო თუ იგრძენი მას აღარასოდეს ხელიდან აღარ გაუშვებ სულ გექნება პატარა თან სადაც არ უნდა წახვიდე რომ ყოველ დღე გქონდეს შესაძლებლობა უფალი დაინახო და მას მიუახლოთ ალბათ არსებობენ ისეთი ადამიანები რომლებიც რაღაცა აი დიდი ხანი შეიძლება დადიოდნენ ეკლესიაში და იყვნენ ეკლესიის ნაწილები, თუმცა სამწუხაროდ უნდა ითქვას თქვენ საუბარი სწორედ ამით დაიწყეთ, რომ პასუხობენ კი მამაო წაკითხული მაქვს არიცნობდეს წმინდა წერილს და თქვენ მზადდეთ თუ კი მე არ ვიცნობ წმინდა წერილს შესაბამისად როგორ მეწოდინება ქრისტე და ღვთისმსახურების გავიგებთ თუ არა ღვთისმსახურებას თუ კი მე არ ვიცი წმინდა წერილი დიახ და აქვე მიდა დავამოტო იმიტომ რომ ცოტა დრო გრჩება მამა აი ზოგჯერ წილაზე თუ გავართ ხოლმე და სანთლებს ავანთებთ სახარების კითხვის დროს მაგრამ აი ჩემს მაგალითზე ვიტყვი ყოფილა შემთხვევა როცა წილაზე გავარ სანთელი ამით ესახარების დროს მაგრამ ერთი სიტყვა არ შესულა სახარების წაკითხული სახარებიდან ჩემს გონებაში სანთლებში ფაციფუცობს ადამიანი და ავიწყდება რა იკითხება კი ეს პრობლემა არსებობს ესე იგი როდესაც წმინდა წერილთან გვაქვს თითქოს მაგიური დამოკიდებულება დაიწყო ავანთე იმან ჩაიარა ამას უყურებ და ყველაფერი დამთავრდა ჩემს მიღმა ჩაიარა ყველაფერმა არასწორი დამოკიდებულებაა და რაც შეეხება შენი კითხვა რა იყო თუ კი არ ვიცი რა თქმა უნდა ეს რამდენად გავიგებ ქრისტიანობა ქრისტიანობისადმი წარმართული დამოკიდებულება მე ეკლესიურად ცხოვრობ იმიტომ რომ ჩემს ხორებას ყველაფერი კარგად დავაგდეს ემან რამე თავში არ დამეცეს ხვალინდელი დღე კარგად იყოს და ვეუბნები შენ აქ იმიტომ მოდიხარ
რომ ქრისტეს დაემსგავსო და მასთან ურთიერთობა ქონდეს და როგორ მოხდება ეს, თუ მისი გაცნობის ყველაზე საოცარი საშუალება ლოცვასთან ერთად არის წმინდა წერილის კითხვა და მას არ კითხულობ, არ გაინტერესებს, ვეკითხები. კაცო, არ გაინტერესებს ქრისტე ვინ არის და როგორია, რომ მას ხო უნდა დაემსგავსო, აქ ამიტომ მოხვედი. ანუ მიზეზი ეს არის, არიცის ადამიანმა იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას, რისთვის მოვიდა, მას აქ წარმართული მიდგომა, ნებისმიერ გარემოში რომ დაბადებული იყო, იმ რელიგიურ პრაქტიკას აიღებდა, ანუ ქრისტეს მაძიებელი კი არ არის. საკუთარი თავის გადარჩენა უნდა ამ სოფელში ფიზიკურად და ფუფუნებით ცხოვრება, ამისთვის არის მოსული ეკლესიაში. ხოლო ეს ვინც ქრისტეს საძიებლად არის მოსული და უფალი გვიტოვებს არა რაღაც ცხოვრების წესს და სწავლებას, ეს მეორე ხარისხოვანია, თავის თავს გვიტოვებს. და რო თუ ადამიანი მოსულია იმისათვის, რომ ქრისტე ეძებოს, ხო, მაშინ რა თქმა უნდა მას ვერ მოწყვეტავ წმინდა წერილისაგან და მისთვის ესეთი ადამიანისათვის წმინდა წერილი საინტერესო და აი რაც როგორც იონე ოქროპირიდან დავიწყეთ, მისთვის სულის საკვები ხდება. ვერ მოისვენებს მისი სული, თუ ყოველდღე მაცხოვარზე არის ფიქრა, მას არ ელაპარაკა და მის შესახებ კიდევ არ ეძება. აი ეს ძიება, ამოუწურავი პროცესია. დამერწმუნეთ რა, რომ აი ავის რამდენ წელი ვკითხულობ, ხო, ყოველთვის ახალია და სუ სითბო და სითბო შემოა. ძალიან დიდი მადლობა. დაგულოცეთ მამაო. ქრისტემ დაგულოცოს უყველანი და გაგვახაროს და გაგვაძლიეროს. დიდი მადლობა. შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე და ჩვენ საუბრობდით წმინდა წერილის კითხვის მნიშვნელობაზე, მის აუცილებლობაზე და სწორად გააზრებაზე. ახლა კი შვიდგზის ლოცვა აღვავლიროთ და შემდეგ ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.